გამარჯობათ. მინდა დღევანდელი ლაივი ჩავწერო ხოცების მიერ უკანასკნელ პერიოდში განსაკუთრებით აგრესიულ, ეგრეთ წოდებულ დაკავებზე, ნუ არ ინდობენ არავის რა. მიადგნენ ყველას საკუთარსაც, ნუ ასე თუ შეიძლება ითქვას, მაგათთვის საკუთარი რას ნიშნავს საერთოდ გასაგები? საკითხი არ არის ეს, კიდე უნდა გამოვირკვიოთ ალბათ. იმიტომ რომ ეს ხალხი სადაც ჭამს, იქვე ჯვამს დიდი ხანია. და ნუ ნაცებს ხან კოლაბორაციაში იმყოფებიან, ხან კოჰაბიტაციაში ვერ გავიგე ბოლომდე რა ქვია მაგათ ურთიერთობას, მაგრამ იმათ რომ ნუ ურტყამენ და ურტყამენ, გასაგები არის ეს. უბრალოდ არ დარჩა არც ერთი ხაზი, სადაც არ შევიდნენ ბოლომდე და არ მიაჭირეს და ამითი ანახებენ, ამ ძალით დემონსტრირებენ იმას, რომ არა ვარ ჩვენ ბიძია არც ასლან აბაშიძე, არა ვარ ჩვენ არც ედუარდა შევარდნაძე, ძვალა გვაქვს და ვატრაკებთ. და ვატრაკებთ ბოლომდე და თუ გაქვთ ბიძია თქვენ სხვა საშუალება იმისი, რომ თქვენ აჯობოთ ამ ძალას, მოდით და გადაგვაგდეთ ძალით, თუ არა სხვანაირად ჩვენთან არ გავა. აი ეს არის ნარატივი მაგათი ეგრეთ წოდებული ქმედებების, მაგათი ამოძახილი ეს არის იმ ეგრეთ წოდებული დაკავებების და სხვანაირად ეხლა ამას ვერც გაიგებ და ვერც ახსნი და არც ახსნა არა აქვს ამას და არც სხვანაირი გაგება არა აქვს ჩემო კარგებო ამას. მაგრამ რა თქმა უნდა ამ ყველაფერში ძალიან იდიოტურ ლაფსუსებს უშვებენ სამართლებრივად, სახელმწიფოებრივად ამათ ქმედებას, როგორც წინა ხელისუფლებებისას, რა თქმა უნდა, ნაკლებად აქვს საფუძველი ნებისმიერი სახელმწიფოსი და ხელისუფლების, მით უმეტეს ლეგიტიმურის, მაგრამ ვერასდროს ვერ წარმოვიდგენდი იმას, ვერასდროს, აი მთელი ჩემი შეგნებული არსებით სააკაშვილის და მისი კრიმინალური დაჯგუფების წინააღმდეგი ვარ, მაგრამ აი ამ ქოცებმა გააკეთეს იმდენი, აი ეხა ბოლოს რო უყურებდი რა, რაღაცა ბრალს რო უყენებენ ბიჭო სააკაშვილს და რისთვის რაღაცა პინგვინთან ჯერ დაუძახებია ციხიდან რომ პინგვინთან სელფი უნდა გააკეთოსო ქართველმა ერმაო და ამაზე რო ბრალს უყენებენ ციხეში იმჯილდო, საკითხავია ეგ ციხეში ზის თუ არა საერთოდ. ის რა ფორმაა რაშიც ეს ზის, მაგას განვიხილავ ეხლავე, მაგრამ ნუ როგორ უხერხულობაში ვარდება მთელი სახელმწიფო, რომელიც ქოცების ხელშია რა. და ის იქედან რასაც ეუბნება, ჯერ რა გახდა ეს, რომ რაღაცა ვივა მედიში, როგორ გითხრათ, კოლბაში მოთავსებულიყავთ ეს იდიოტი, ნაცვლად იმისი, რომ ციხეში იჯდეს. იმ პირობებში უნდა იჯდეს იქ სააკაშვილი, როგორც იქ ხალხს ამყოფებდა. და როგორ პირობებშიც ამყოფებდა ხალხს, ეხლა მაგას მე აქ არ გამსჯი. წადით და შეეკითხეთ. თითქმის ყოველი მეხუთე საქართველოში ციხე გამოვლილი იყო მაგის პერიოდში და შეეკითხეთ თუ ვიღაცის ძმა, ახლობელი, ბიძაშვილი, მამა, დედა იქ არ მჯდარა, ხო? ვიღაცის უახლოესი ნათესავი მაინც იქნებოდა იქ. და როგორ იყო და რანაირად იყო და როგორ ხვდებოდა იქ ხალხი, მან კიდე სხვა თემაა. და ამათ ეს მოთავსებულიყავთ კოლბაში ბიჭო. და ბრალს უყენებენ იმითი სკაიპით. ვითომ არ შეიძლება სააკაშვილის ოთახში შევიდეს პროკურორი და წარუდგინოს ბრალი. არა, სკაიპით უნდა რომ მერე ჩაწეროს და აგერ გვანახოს. და რამხელა კომიკურ სიტუაციაში ვარდება მთელი საზოგადოება და სახელმწიფო უპირველეს ყოვლისა, რომ აი ესეთ მარაზმს უყურებს და თქვენ ბრალი წარგედგინათ და რას ფიქრობდით ამაში, როცა თქვენ იმას ქენით განაცხადეთ, რომ ქართველმა ერმა როგორც ასადის რეჟიმის რაღა იმაში, ასევე ივანიშვილთან უნდა ნახოს ზვიგენის სელფი. პროკურორი აკეთებს ამ განცხადებას, კაცო. და ეუბნება, კაიო, მეცოდებიო რა დღეში ჩაგაგდოო ივანიშვილმაო. ვერასოდეს ვიფიქრებდი ამას, რომ მე და სააკაშვილს ერთი აზრი გვექნებოდა ამ კონკრეტულ სიუჟეტთან დაკავშირებით. რა ვეთანხმები აბსოლუტურად. აბსოლუტურად ვეთანხმები. ზუსტად იმ დღეში ჩააგდო ივანიშვილმა ხელისუფლება. და პროკურატურა როგორ დღეშიც ყავდა თვითონ ჩაგდებული და ეს არის ნათელი მაგალითი იმისა, რომ როდესაც რეჟიმები იცვლება, ამითი დემოკრატია არ კეთდება, არ ჯანსაღდება და ამითი საზოგადოებას არაფერი არ ადგება უკეთესობისკენ. აი ეს არის რეალობა. ჯერ ერთი გინახიათ ესეთი მოცემულობა, აი ვერ მანახებთ რა, ქვეყანას ვერ მანახებთ. ვერც ავტოკრატიულს, ვერც დემოკრატიულს, ვერც აბსოლუტურ მონარქიას. კიდე ნუ რა ვიცი, რამდენი მოწყობის სახელმწიფოები არსებობს. გამოდით და მანახეთ ვინმემ, სადაც პატიმარი ზის ასე იხდის სასჯელს, ეგრეთ წოდებული მკურნალობის თუ საავადმყოფოს შირმის ქვეშ, როგორც სააკაშვილი, და მარჯვენა გვერდზე აქვს Facebook-ი და განცხადებებს აკეთებს Facebook-ზე და თუ არ ვიცი როგორ ხდება ეს, მე საერთოდ წარმოდგენა არ მაქვს. ზოგადად ადამიანი, როდესაც ციხეში ხარ და შენი სტატუსი იცვლება, იცვლება შენი მდგომარეობაც და სოციალური სტატუსიც. პატიმარს არა აქვს ის უფლებები, რაც აქვს თავისუფალ ადამიანს. და ეს განასხვავებს ზუსტად პატიმრობას ადამიანის თავისუფალი მდგომარეობისგან. და მე ვეკითხები ეხლა ამ ქოცებს, ამ ხროვას ვეკითხები. რა განსხვავებაა დღეს თავისუფალ ადამიანსა და მიხეილ სააკაშვილის სტატუსს შორის? არანაირი. ტიპი დაჭერილი ყავთ. ტიპი ვითომ დაჭერილი ყავთ. და ციხეში მყოფი იქედან უკეთებს რევოლუციას, ქოცებს და აბრუნებს. როგორი იდიოტიზმია ეს. ქოცებს რომ არ ჭირდებოდეთ დღეს, სააკაშვილი რამე განცხადებებს გააკეთებს? ვერ გააკეთებს. ვერანაირ განცხადებებს სააკაშვილი ვერ გააკეთებს. ქოცებს სჭირდებათ დღეს სააკაშვილი აი ესეთ მდგომარეობაში განცხადებებს რო აკეთებს. ქოცებს ეს ძალიან ჭირდებათ და ძალიან აწყობთ. ეს არის სიმართლე. აბა სხვა პატიმარი რატო ვერ აკეთებს განცხადებებს? რა არ უნდათ? რა სურვილი არა აქვთ? ვინ აძლევს მათ ამის უფლებას? არავინ. აბა სააკაშვილს რატო აძლევენ ამის უფლებას? და როგორ აძლევენ და როგორ აკეთებს ამას? როგორ? ციხის რეჟიმს ჯობია? ა? კანონს ჯობია? არა, ხო? აბა რაშია საქმე? რასთანა გვაქვს შეხება? რასთანა გვაქვს საქმე? საქმე გვაქვს იმასთან, რომ არის ძალიან ბინძური თამაშები. აი ეს პუგალა, რომელიც თავისი არსით ერთი და იგივე არის, როგორც ბიძინა ივანიშვილი. ეხლა ნოდარ მელაძის გადაცემები, ვითომ გადაცემები, რომელშიდაც როგორ არის, იცი, სიმართლე რო ტომარაში ყავთ და მოუშვებენ ამ სიმართლეს და უშვებენ რა ნელ-ნელა ზევით. და აბა მიხეილ სააკაშვილმაც დრო არის უკვე ილაპარაკოს და რაღაცა იდიოტობები და ეხლა გაახსენდათ, რომ ისა ბიძინა ივანიშვილი რუსეთიდან წამოსული ტიპი არის რა. რუსეთიდან წამოვიდა, ხო? ა? რუსეთიდან წამოვიდა ბიძინა ივანიშვილი და აქამდე ეს არ იცოდნენ რა და განსაკუთრებით თურმე მაშინ არ იცოდნენ, როდესაც რუსეთიდან მოდიოდა, როდესაც ბიძინა ივანიშვილი სააკაშვილის კამპანიებს აფინანსებდა. ის ბიძინა ივანიშვილი, რომელიც თავის დროზე თურმე ლებედის კამპანიებს საარჩევნოსას აფინანსებდა. და თურმე ეხლა ახსენდებათ, რომ თურმე სააკაშვილი დამფინანსებელი ივანიშვილი პუტინის კამპანიებსაც აფინანსებდა. და მაშინ, როდესაც აფინანსებდა სააკაშვილის ეგრეთ წოდებულ კამპანიებს ნაომარ საქართველოში რუსეთთან, აი მაშინ კითხვები არ ქონდათ, არ იცოდა თურმე სააკაშვილმა, რომ ის ფული, რომლითაც ივანიშვილი მის. სარჩევნო კამპანიებს აფინანსებდა, რომ პუტინის მიცემული რუსეთიდან იყო და უშუალოდ პუტინის მიცემული იყო. საცოდავი სააკაშვილი, რომლის ბიძაც არის კგბ-ს გენერალი, არ იცოდა ეს ამბავი, ა? და საცოდავმა ხოშტარიამ არ იცოდა თურმე ის, რომ რუსული დაზვერვის სამსახურიდან ღებულობდნენ ეგენი ფულს, ეს საცოდავები ესენი. აუ, როგორ მეცოდებიან, როგორი გაუთვიცნობიერებლები ყოფილან ესენი. ხომ არ განვანათლოთ თურმე როგორ ახდენს რუსეთი თავისი ინტერესების დაცვას, თუნდაც პოლიტიკური დაზვერვის სამსახურით და მერე ფულის მიცემას, კომპრომეტირებას, ხო არ ვასწავლოთ ეს კგბ-ს გენერლის ნათესავ სააკაშვილს და უშუალოდ კგბ-ს ჯარში ნამსახურ სააკაშვილს ეს. ხო არ აუხსნათ ეს? აჰა. და ეხლა რა უნდა ილაპარაკოს სააკაშვილმა ციხიდან? შეხვედრები რო ქონდა შავნაბადაძე და იმის იქეთ და რამდენ რამეს არ ლაპარაკობთ ბიჭო? და თქვენ გაქვთ ერთმანეთში სწორი დამოკიდებულება, თქვენ ერთმანეთში არც ბრძოლა არა გაქვთ სწორი, არც დამოკიდებულება საიდან გექნებათ სწორი. თქვენ ერთმანეთში სინამდვილე ერთადერთი რაც ვერ გაიყავით, თქვენ ეს ვერ გაიყავით ძალაუფლება. ქვეყანა პატარა არის. ამ ქვეყანას დედა აღარ აყავს. და ეს ამბავი სიმართლე უნდა ითქვას, ბიძინა ივანიშვილიდან არ დაწყებულა ეს ისტორია. იმიტომ რომ სინამდვილეში მოღალატეობრივმა სააკაშვილის ხელისუფლებამ, აი ესე სიმართლე რაც არის, ძალიან კარგად იცოდა ის ფული რო ღებულობდა ბიძინა ივანიშვილისგან. ვისი იყო, რუსების რო იყო და სწორედ აიღორა ის ფული, როდესაც ძალაუფლება მოიგდო ხელში, აი მთელი ენერგეტიკა მიტო გადასცა რუსებს. და დღეს ქართული ენერგეტიკა 100%-ით რუსების ხელშია. და ეს არ გაუკეთებია ბიძინა ივანიშვილს. ბიძინა ივანიშვილი არ იყო მაშინ ხელისუფლებაში. ბიძინა ივანიშვილმა გააკეთა შუამავლის როლი, რაც ძალიან კარგად გამოსდის და აკეთებს ამ საქმეს იდეალურად. და ნუ შედეგი აგერ არის სახეზე. სააკაშვილმა გადაუფორმა ჩვენ სტრატეგიულ მოწინააღმდეგეს ნაციონალური სიმდიდრეები. და დღეს ეხლა ესენი ერთმანეთს თითქოს შეცვლიან და თითქოს ქვეყნისთვის უკეთეს გააკეთებენ. მარაზმია, სრული მარაზმი, ერთმანეთს ქოლავენ, მე ამ პროცესს მივესალმები. მე ერთადერთი რასაც არ მივესალმები, ეს არის ის, რომ იმდენად აბსურდულად აკეთებენ ამას და აკეთებენ ამას სახელმწიფო სახელის გამოყენებით. აი ამას არ მივესალმები. თუ დანარჩენს რატომ არა? დაუხოციათ ერთმანეთი მისი დედა ვატირე. ცუდი რა ხდება ერთმანეთს თუ მოსპობენ? იმას, რასაც ჩვენ ვერასოდეს ვერ გავაკეთებთ, გაუკეთებენ ერთმანეთს. და გქონდეთ კაცო ღმერთის შეწევნაც ერთმანეთის მოსპობაში. თუ შეიძლება ღმერთი ასეთ საქმეში ტრიალებდეს. იმიტომ რომ ახლა საპატრიარქო რო ხმას არ იღებს არეული როა მონასტერი და რაღაცა ეს ცალკე განხილვის თემა არის იქ რა უბედურებებიც მიდის. უბრალოდ ახლა დღეს მაგაზე არ ვილაპარაკებ, იმიტომ რომ ეგენი ერთმანეთს რო უძახიან მამაო მასე, მამაო მისე, ხელი მიჯიკა, ხელი მკრა, რაღაცა სისულელეები რო ხდება ეს პოლიტიკურ ნიადაგზე დაწყებული სიმახინჯე, სადაც უნდათ რომ აი ქართული ეკლესია გააბა ამ მახეში, იქეთა მხარესაც და აქეთა მხარესაც მყოფმა ადამიანებმა. ეს არის ცუდი. რომ ამათი ბრძოლები ქვეყანაში ანგრევს ყველაფერს, რაც ერმა მოიტანა რა და რაც ეროვნულია. აი ეგ არის ცუდი, მე ამაზე მტკივა გულთბოლ, განა იმაზე ახლა ესენი ერთმანეთს რო კლავენ და ხოცავენ და კიდე დახოცავენ, კიდე ბევრს დაიჭერენ. კიდე ბევრს დაიჭერენ ხალხო. სრული ნიჰილიზმით ვამბობ ამ ყველაფერს, იმიტომ რომ ეხლა ნუ როგორ შეიძლება შეხედო შინაგან საქმეთა მინისტრს სერიოზული თვალებით, რომელიც არის სააკაშვილის დროს პოლიტიკური სადამსჯელო ქვედანაყოფის ხელმძღვანელი, რომელიც პირდაპირ მზად არის გააკეთოს ადგილზე ეგრეთ წოდებული დასჯა, ნებისმიერი ადამიანის, ვინც ხმას ამოიღებს მის წინააღმდეგ. აი რაც გააკეთა ახლა უძახიან ქოცი მანჩო გიორგობიანი, ქონდა ასეთი შეხედულება. უნდოდა რომ ქონოდა ესეთი შეხედულება ადამიანს. და იმას მისი პირადი ტრაგედია ქონდა იმ ქალს, შვილგარდაცვლილ დედას. მე ასეთი რაღაცა არ მინახია მაგის დედა ვატირე. ჯერ რომელსა გაქვთ ბიჭო მაგის ყვერები? ამოიღოთ ხმა და თქვათ, რომ აი თუ გინდა ქოცი იყოთ. მით უმეტეს თუ ქოცი ხართ. ქოცები ხო საერთოდ მონები ხართ რა. და ესეთი გაგება გაქვთ. ხო შეიძლებაო მონა არ შეიძლება იყოს თავისუფალიო გეთანხმებით რა, მაგრამ მონებში ხო შეიძლება იყოთ ყველაზე მეტი თავისუფალიო. აი ეგეთი ტიპები ხართ თქვენ. მონებში ყველაზე მეტი თავისუფლების მიღწევა რო გინდათ. მაგრამ ეხა თქვენ მონებში ყველაზე მეტი თავისუფალო ადამიანები ერთი გაბედეთ და ამოიღეთ ხმა და გააკეთეთ ის რაც ამ ქალმა გააკეთა, ხო? შინაგან საქმეთა მინისტრს უთხრა რომ გიტირებ დედას. გაბედავთ, ვერ გაბედავთ. მეორე დღეს დაიჭირეს და დაიჭირეს ვისი დახმარებით? დაიჭირეს არაქართველი ტიპის აგენტის პროვოცირებით და როგორც კი ხმა ამოვიღეთ იმაზე, რომ აქ რაღაცა ისე არ არის, როგორც უნდა იყოს, ხო, ბოლომდე არ ამბობს ამას შინაგან საქმეთა სამინისტრო. პროცესი დახურეს. რატო ხურავთ? ჩვეულებრივ თუ ხულიგნობის, თუ იმის ჯგუფური ძალადობის საქმე არის და ამძიმებთ მუხლს, რატო ხურავთ რა? ეს ხო არ არის სახელმწიფო საქმე? ხო არ არის ეს ბიძია სახელმწიფო საქმე. პროცესი რატო დახურეთ? ქოცებს ვეუბნები, თუ ყოფილი ქოცი თუ როგორც გიყვართ თქმა, ეგ მანჩო გიორგობიანი რო დაიჭირეთ იქ და გასაჯაროეთ. თქვენ ხო გამჭვირვალე დემოკრატიული ხელისუფლება ხართ ბიჭო. სააკაშვილს ეგერ განცხადებებს აკეთებიებთ, ციხიდან გიკეთებთ თურმე იმას სახელმწიფო გადატრიალებას და ერთი ქალი შეგეშინდათ? არა, მე რა არ მესმის, იცი როგორ შეიძლება აღმოჩნდე ქოცებისთვის და ნაცებისთვისაც ერთდროულად მიუღებელი. აი, როდესაც ეს ხდება, რაც არ უნდა პოლიტიკური პოზიციის მქონე იყოს ადამიანი, იქ ვთვლი, რომ ესე იგი ეს ადამიანი სწორი ადამიანია, გამიგე? აი პროვოკაცია ყოფილი კუდის ქვეგანყოფილების უფროს და დღევანდელ შინაგან საქმეთა მინისტრს იდეალურად რო შეუძლია და შეეძლება, მე ეს მესმის და ვეთანხმები ამაში, რომ ამას გააკეთებს ის ხუთიანზე და გააკეთა კიდევაც. დღეს ეს ვიღაც ცისთვის შეიძლება მანჩო გიორგობიანის წინააღმდეგ გაკეთდა, ხვალ ეს მისი შვილის, მისი ახლობლის წინააღმდეგ გაკეთდება. ზეგდამაზეგ მოგიტანენ იარაღს და დაგიდებენ და ჩაგიდებენ, როგორც გააკეთეს ჯერ მარაზმი, ბიჭო, რაღაცა დავიჭერეთ ჯგუფი, აუ, რაღაცა საოცრება ჯგუფი, მოძალადეთა ჯგუფი დაუჭერიათ თურმე. ჯერ ერთი შეიძლება დიდად არ მეხატება გულზე აი ეს ქალბატონი ჩარკვიანი. მაგრამ ფაქტი ფაქტია რა. იმისი ძმიშვილი დაიჭირეს. ცნობილი მომღერლის შვილი როა რა. ხო და ნუ ხა დაიჭირეს და ეტყობა ასიამოვნეს, რომ აი გავჩხირეთ, აგერ იყო თემაში ერთი გასროლით 10 კურდღელი მოვკალეთ, ახლა როგორც იციან რა, კუდის და სოდის სტილში ეს რა, ყველაფერი. ჯერ ერთი კიდე ერთხელ ვიტყვი რა, დაჭერასა და ადამიანი რომ მიხვალ და ჩაბარდები, მაგას შორის ძალიან დიდი სხვაობა არის. აი კაცი თვითონ მივიდა და ჩაბარდა რა. და მისი მეგობრის დედა იყო ეს ქალბატონი გიორგობიანი და მივიდა და მისი შეურაცხყოფის გულისთვის შეიძლება ხელიც გაიქნია და ვენაცველი ჯიგარს თუ გაიქნია ის ხელი. მაგრამ შეხედე ამდენმა რა გააკეთეს, დაჭერას გააჩნია რა. 9 წლიანი მუხლით, ბიჭო, ერთი შეგინების გულისთვის შინაგან საქმეთა მინისტრი, ახლა რა უნდა ვთქვა რა? მუშაობენ დაუნდუბლად. სერიოზულად აღარ ინდობენ არავის რა. და თან დანაშაულებრივი ჯგუფი და მერე რა გააკეთეს? ესე იგი, მოვლენებს რო ვაფასებ ამას, უყურებ სუფთა, როგორ იცი, აი მშრალი გონებით ვაკეთებ ამას რა. ამას აკეთებდა მარტო სააკაშვილის დაჯგუფება. ამას პირადად მიხეილ სააკაშვილი კი არ აკეთებდა. ამას ის გარემოც აკეთებდა, ვინც დღეს ბიძინა ივანიშვილს ემსახურება. და დიდი ალბათობით ამას აკეთებდა ის ადამიანი, ვინც შინაგან საქმეთა მინისტრია, იმიტომ რომ ხელწერა ერთი არის. როგორც მკვლელს აქვს თავისი ხელწერა, არის ესეთი ავადმყოფური ჩვევები, ისე სნაიპერს აქვს მაგალითად თავისი ხელწერა. არ მინდა ასეთ სისასტიკეზე ვილაპარაკო ეხლა, ადამიანებს რო კლავენ, როგორ კლავენ და რა მეთოდებით აკეთებენ ამას. აი ისე აქვს ამ მკვლელს თავისი ხელწერა რა. მიუტანეს ამ ბიჭს სახლში და დაულაგეს იარაღები. და ხა იარაღებს გააჩინია რა, როგორც სიცილიურ მაფიაში ქონდათ გადაჭრილი თოფი ლუპარეტა ერქვა მაგას, ლუპარი. კალაშნიკოვი. სად ნახეს ეს დაჟანგული კალაშნიკოვი? რამოდენიმე მჭიდი, იქ ნაგანი ბარაბნიანი. ეს ყველაფერი თუ ჩარკვიანი შვილს ქონდა სახლში შენახული თბილისში 90-იან წლებში არ იყო ამდენი იარაღი შენახული და უფრო რო დამძიმდეს და უფრო რომ მიეცეს სახე რომ აბა ჯგუფური ძალადობა, აგერ ყაჩაღები, აგერ დედაატირებულები, აგერ ყველაფრის მკადრები. ეს იმ ჩარკვიანი შვილი არ არის თავის დროზე ბიძინა ივანიშვილს რო ხვდებოდა, ხელზე ეთათუნებოდა ბაბუამისი, აქედან რატო არ ვიწყებთ ლაპარაკს მაშინ? აი ახლა უკვე სიტუაციები შეცვლილია, მისი მეორე შვილი ოპოზიციაში აღარ გვინდა, აგერ ვიღაცა მანჩო გიარგობიანთან აი ეს ბიჭი გამოიჭირეთ, იმიტომ რომ ვიღაცას ხელი გაარტყა თქვენ აგენტს და უაუ, ჩემი ავწიოთ ბაზე. რა მოკლე მეხსიერების ხალხი ხართ თქვენ დედაატირებულებო თქვენ რა. აი მართლა რო დავდგეთ და განვიხილოთ ეს პროცესები, რაზე დგას თქვენი მორალი რა? თქვენ მორალი არ გაგაჩნიათ. აი ეგ არის რა. და კიდე ისა მინდა რა რო ვთქვა, თქვენ გაგაჩნიათ იდეოლოგია. ოღონდ როგორ იცი, ქოცური იდეოლოგია, მაგრამ თქვენ ერთი რაღაცა გეშლებათ რა, აი ამ ქოცურ იდეოლოგიაში. ქოცურ იდეოლოგიაში გამიგე? თქვენ ცუდად ცდილობთ ჩაატიოთ საქართველო რა. და ქოცური იდეოლოგია ეს ჩემი სამშობლო არ არის რა. აი ეგ არის სიმართლე. ეს არის სიმართლე. ქოცური იდეოლოგია თქვენ გინდათ მომინათლოთ ჩემ ქვეყანად. ვერ მოვნათლავ ძმაო მასე მაგას. აი ეს არის სიმართლე. სად არის ამ თქვენ იდეოლოგიაში საჯდება დედის პატივისცემაზე გასული ვაჟკაცური ბიძინა ივანიშვილის შვილი ბერას საქციელი პასტუპკა? სად ჯდება? გუშინ ღარიბაშვილის ძმაკაცობას რო ეძახოდა და ანტუანის და ტრიტრის რო უძახოდა, დღეს ჩაჯმული ღარიბაშვილის სახელს რო არ ახსენა, აღარ უნდა, ახლა აღარ ურეკავს, ახლა აღარ ავალებს, რო ვიღაცას ჩააჯმევიონ კომენტარში ცუდი რო დაუწერა? როგორია თქვენი იდეოლოგია? როგორია ქოცებო თქვენი იდეოლოგია? აი პროსტო გეკითხებით რა. და გვიპასუხეთ, როგორია თქვენი იდეოლოგია? თქვენ იდეოლოგია არ გაგაჩნიათ. თქვენ სინამდვილეში გაგაჩნიათ დირექტივა, რომელსაც იდეოლოგიად ასაღებთ ამას სახელმწიფოებრივ იდეოლოგიად. ესე იგი, რაც ბიძინა ივანიშვილს სჭირდება, აი ის არის თქვენი იდეოლოგია და სახელმწიფოებრივი აზროვნება. ბოდიშ ვიხდი, ჯიგრებო, ყველას ვერ გავცემ აქ პასუხს, კომენტარები იწერება, მოგვიანებით ვნახავ ამას. მე ნოე ნიუსიაო ყველა სოციალურ ქსელში, მე არ ვიცი, მოგვიანებით გავეცნობი ამ ყველაფერს, მაგრამ 1000 იდიოტი იქ რას დამიწერს, სულ ის პროვოკატორი ინტერნეტიდან გადმოიფურთხება, ეგ ნაკლებად მაღელვებს რა. უნდა იგინონ მაგენმა, აბა ხა მაგენმა მე რო არ შემაგინონ და მლოცვენ ის გამიკვირდება. მაშინ მე სარკეში ჩავიხედები და ვიტყვი რომ რაღაცა არასწორად ვცხოვრობ რა. მაგათი გინება და ლანძღვა მე ვერაფერს ვერ დამაკლებს, მაგაზე მაქვს გამომუშავებული იმუნიტეტი, ვიღაცა ქოცი და ნაცი ახვარი რაღაცას თუ იკადრებს იქედან, არანაირად მე არ შემაწუხებს. მე სხვა რაღაცა მაწუხებს. სხვა რაღაცა. ქვეყანაში დაკარგულია აბსოლუტურად ყველა პოტენციალი იმისი, რომ აი რაღაცნაირად ბიჭო, ერთობა შეიკრას. რაღაცნაირად ძალისხმევა მოიძებნოს რა. და ეს ბოდიში და წყალში გაფუჭებული იმას საზიზღარი, ნახელისუფლარი, ნაჩათლახარი ტიპები, აი ხიდაშელები. აგერ რაღაცა ანადოლიძეები, ნაუსუფაშვილი ტიპები. აი ესეთი, აი როგორ გითხრათ ეხლა ავტორიტეტის არ მქონე როჟები, ჯერ ამათ აქვთ ბიჭო სურვილი ქვეყანაში კიდე მოვიდნენ და ხელისუფლება შეცვალონ, აბა ჩასაფრებულები იმაში როგორ ამობზრიალდებიან ამ ვიღაცა დიდკალიბრიან იმ არტილერიას ესვრის ქოცებს, ან ამერიკიდან, ან იმიდან, რა ქვია, რუსეთიდან რა, იქედან ნაკლებად მგონია რუსებიდან ეს რო. აი იცი ყველაფერი ხდება. რომ იქნება მერე თვითონ აღმოჩნდნენ იქ. ხო უყურებთ, ამ ხალხისთვის არაფერი წმინდა არაა. სააკაშვილმა იცოდა რა, რუსული დაზვერვის ფულით რომ მოდიოდა ხელისუფლებაში, მოდიოდა, იმისთვის პრობლემა არ არის. მიზანი ამართლებს საშუალებას, მაკიაველის გააზრებული თემა. აი რითი ცხოვრობენ ესენი. ეს არის. ალასანიამ რომ მოსვლისას სამხედრო პოლიცია გაყარა, რა სიტყვიო? რა უნდა ვთქვა რა, ის სამხედრო პოლიცია ჯერ ერთი ალასანია ვინ არის რა? ალასანია ტიპი წავიდა იმიდან ბიძინა ივანიშვილიდან და სამშენებლო კომპანიის ფული წაიღო, რა ვსო რა უნდა ვთქვა მაგაზე? ვიღაცა გამოსირებულ იმას იჭერენ, რა ქვია, ბურჭულაძეს იჭერენ. გაიფოლა, პირველი რაც გააკეთა ამ იდიოტმა, ფული რომ მოტეხა, ცოლს iPhone რო აუყიდა და მივარდა და მიუტანა. და რა კომენტარი უნდა გავაკეთო? ეს იდიოტია. ნამდვილი დასაჭერი, აგერ რა, ფარმაცევტის ბიზნესი ვისაც ჰქონდა, უსუფაშვილს და ხიდაშელს აგერ ზის და ალასანიამ რომელმაც წაიღო იმის ფული, სამშენებლო კომპანიის ფული, აი ის არის. და რა კომენტარი უნდა გავაკეთო იმაზე ალასანიაზე? რომელი კომენტარი, რომელი სამხედრო პოლიცია იყო ალასანიამ რო გაანთავისუფლა? ვინ იყო სამხედრო პოლიცია? შენი აზრით და შენი გაგებით რას ნიშნავს სამხედრო პოლიცია? სად იყო სამხედრო პოლიცია? რომ ვინ იყო იქ სამხედრო? შეიძლება დაგისვა ესეთი კითხვა? მშიერი რო დატოვა ჩემო ძმაო ოჯახები, მაგით ცალკე პრობლემა არის. და მაგას აკეთებს ყველა მინისტრი, ყველა სამინისტროში სადამდე მიდის, თავდაცვის სამინისტროში კი არა. თავდაცვის სამინისტრო და ზოგადად სამხედრო პოლიცია არის ძალიან სპეციფიური დანაყოფი რა, არ მინდა ხა ყველაფერზე გადავიდე და გადმოვიდე რა. ერთია საერთოდ უყურებდე დანაშაულს როგორც სამართალდამცავი და მეორეა უყურებდე დანაშაულს თვითონ სამხედრო პოლიციელი. შენ სამხედრო სისტემაში რომ მუშაობ, სამხედრო პოლიციის თავისთავად ინსპექტირებას აკეთებ, ხო? არა მარტო კრიმინალს უნდა უყურებდე, უნდა იცოდე პირველ რიგში ის უწყება, რადაც მსახურობ. უნდა იცოდე ზეპირად სამწყობრო წესდებიდან დაწყებული საომარი წესდება უნდა იცოდე, შინაგანი წესდება უნდა იცოდე. რომელმა იცოდა ეს? არსებობდა ინსტიტუცია როგორც ასეთი, კი ჭირდებოდათ სამხედრო პოლიცია, იმიტომ რომ იყო ეს ნატო სტანდარტში არის ესეთი რაღაცა ქვეყნებს აქვთ მაკონტროლებელი და აკეთებენ ამ ყველაფერს და იცავენ, არის, საჭიროა. მე რა ვიცი, ამათ ახლა ქონდათ შექმნილი ახალაიას დროინდელი რაღაცა სისტემა, სადაც ყველა უსაქმური ვიღაცაზე მიმყურადებელი კარფურის თანამშრომელი, ახლა რა ვიცი, უშიშროებაშიც ასაქმებენ თურმე კარფურში დაცვის თანამშრომლებს. არ ვიცი რა, ვერაფერს ვერ გეტყვი. მე ერთი რაღაცა ვიცი, რომ ალასანიამდე ახალაია აკეთებდა გამოყრებს ხალხისას უპრაკონოდ და კაციშვილს არავიზე პასუხი არ მოუთხოვია, რა ხიდაშელი არ აკეთებდა, რა ხიდაშელმა არ დანიშნა სამხედრო პოლიციის უფროსად უსუფაშვილის კურსელი ვიღაცა ნაბიჭვარი, შევარდნაძის დროინდელი ნაძირალა, სანაიას ძმა რო ყავდა გაგორებული. და დღემდე ამას პასუხი მოუთხოვია, საკუთარი ძმა არ თხოვს, მაგას პასუხს და ვინ მოუთხოვს. კაროჩე, მულახდილად გეტყვით რა, ჩვენი ქვეყანა რო არეული,. ისე არ მეგულება აფრიკული ტომი. ერთმანეთში კი მიდის ბრძოლები, კაცო, საძურების გულისთვის და ხარების და ძროხების გულისთვის და ჭამენ და კლავენ ერთმანეთს და არის არანაირი უბედურებები ხდება მსოფლიოში, მაგრამ ჩვენთან რო არის ისეთი არსად არ არის. იქაც არსებობს იმ აფრიკულ ტომში რაღაცა წესი, რაღაცა კანონი, რაღაცა მორალი აქვთ, რა ვიცი, ჩვენ მაგ მორალი და კანონი არა გვაქვს რა. მიუხედავად იმისა, რომ ვიღაცამ შეგვადაროს და გვითხრას, რომ რაღაცა ის გაგვაჩნია, რა ქვია, ბაზისი, რომ ამ დონეზე არ უნდა ვიყოთ, თუნდაც განათლების კუთხით, თუნდაც შეხედულების კუთხით, თუნდაც იმის კუთხით, არა რა, ყველაზე დაბლა ვართ რა, ყველაზე ფსკერზე ვართ. აი გამოსავალს ითხოვს ადამიანები და მე აი მაგაზე ვილაპარაკე რა, გამოსავალზე ვილაპარაკე. პოტენციალს ვერ უყურებ, ჩემო მეგობარო, არ ვიცი როგორ მოგმართოთ დავით J A M 23 თქვენი ნიკია ესეც. როგორ მოგმართოთ არ ვიცი. სეხნია, მე ვერ უყურებ სამწუხაროდ პოტენციალს გამოსავლის რა. მე არ მინდა ვინმე ახლა ნიჰილიზმში ჩამაგდოს, მაგრამ მე უყურებ, რასაც მე უყურებ, ეს არის შიში, ტერორი ბიძინა ივანიშვილის და უნდა ქონდეს მაგას შიში და ისე სააკაშვილს თავის დროზე ქონდა ამის შიში, რომ არ დაემართოთ ასადისეული მოვლენები. მაგრამ ვინ მიიყვანს ამ მოვლენებს აქამდე არ ვიცი. ერთადერთი გამოსავალი არის ძალიან ხშირი ლაპარაკი იმისი, რა მდგომარეობაშიცა ვართ და ბრძოლა ამ პროპაგანდასთან, რომელსაც აკეთებს დედაატირებული მანქანა ბიძინა ივანიშვილის და ამ ეგრეთ წოდებული კოლაბორაციონისტული რეჟიმის სააკაშვილის და მისი ფსევდოოპოზიციის ხაზარაძეებზე და იმგენზე საერთოდ ზედმეტია ლაპარაკი. და ამ ბრალს რო შევეხო, მაგას კიდე ქვევით შევეხები. გამოსავალი არის ეს ეგზალტაცია ხალხის ცნობიერების და პირდაპირ ხელში აღება რევოლუციის მოხდენაა კაცო გამოსავალი. ერთადერთი გამოსავალი არის რევოლუციური მომენტი. საზოგადოებას აქვს აჯანყების უფლება, ეს გაეროს მონაცემებით აქვს აჯანყების უფლება. როდესაც ტოტალურ უსამართლობაში ხდება, აქვს ამის უფლება. როგორ შეიძლება თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ დასრულდეს ქვეყანაში ხელისუფლება და სასამართლო დარჩეს ესეთი მოცემულობით, როგორც არის? ქოცი ტროლი ნეტა შიგ არ მქონდეს მე. ყოველი მესამე ბავშვი შიმშილობს შე სხვის ლანჩი დამალულო დედამოტყნულო. მე მაქვს კიდე შიგ. პრემიერ-მინისტრს კორუფციაზე იჭერენ, უშიშროების მინისტრს კორუფციაზე იჭერენ. მე მაქვს შე დედამოტყნულო კიდე შიგ. ნეტავი მე მქონდეს მართლა შიგ და ყველაფერი იყოს გარეთ ისე აწყობილი, მე რომ მინდა. ეხლა მე როგორც მინდა ჩემი ქვეყნისთვის. და მქონდეს მე შიგ შენი თქმით. მაგრამ უბედურება რა არის, იცი? აი შიგ რო გაქვს მართლა შენ და შენნაირებს, მოღალატეებს. ორი კაპიკის გულისთვის აქ რო შემოსული ხარ და იგინები რა. ეგ არის სიმართლე. მე ვიცი ხა მე ავდგები და ამ ნაბიჭვარს დავბლოკავ. იმიტომ რომ არ არა ისგან ნათქვამიაო, არ იქნება არ არა იცა. ხო? აი ეს არის რა. არა, გული კი არ მტკივა კაცო. და არ შეიძლება მტკიოდეს. ხანდახან აი წავაწყდები ესეთ იდიოტიზმს რა. მინდა რა სიმართლის თქმა საზოგადოებამდე სიმართლის მიტანა და აი გამომივარდება ვიღაცა ეს არის რა კოლაბორაციონისტული რეჟიმი. მე ბევრ მამაძაღლებთან, აგენტებთან, ვირიშვილებთან მქონია რა რაღაცა დონის შეხებები გამომდინარე ჩემი ცხოვრებიდან რა. ჩემი ხიფათით აღსავსე ცხოვრებიდან მქონია ყოფილა ეგეთი. მაგრამ ბიჭო, ყველა ავა თუ კარგად რაღაცა ტიპებში მაინც ყოფილა ისა ელემენტარული შეგრძნება რაღაცის რა. არის კატეგორია, რომელიც აი ესე გესვრის ნარატივს რა და ფული აქვს ამაში აღებული. იცის რომ ამას არასწორად აკეთებს, მაგრამ ამას აკეთებს. აი რატო. ვერ უყურებ მე დღეს პოტენციალს იმისა, რომ ჩვეულებრივ საზოგადოებაში დღეს იყოს იმხელა ძალა, აი ამ ნაცების გარეშე, მათი ტელევიზიების გარეშე და ისინი თუ რამეს აკეთებენ, ეგრევე უკვე იმათი ხდები. გაგაშუქებენ მის კამერაში, ვსიო, ესე იგი შენ იმათიანი ხარ. ამას მერე ქოცები იყენებენ, აი ესე შემდეგ რა. სააკაშვილის ეგრეთ წოდებულ რევოლუციონერთა ჯგუფში ეწერები. ამიტომ ჭირდება, ამიტომ აკეთებიებენ იმას იქედან განცხადებებს, იციან რა, რა იდიოტიც არის და ამიტომ ჭირდებათ, ის სასათბურე პირობებში ყავთ იქ. ხო და ეს გამოდის ახლა მაგინებს ახლა მე და ამაზე ახლა მე უნდა ნერვები მომეშაზო, ფეხებზე მკიდია. მე მკიდია ეს ნეტავი ისეთი დღე გათენდეს, ნეტავი ისეთი დღე გათენდეს ჩემ ცხოვრებაში რა, მე ვიყო ცუდი, მე ვიყო დამნაშავე, მე ყველაფერს ცუდს უყურებდე და ჩემი ქვეყანა იყო საწყობილი, როგორც აგერ გერმანია, შვეიცარია, საფრანგეთია. ნეტავი მოხდეს ესეთი, მე ვიყო დამნაშავე. ერთი ადამიანი ამას გადავიტან რამენაირად. თუ არ გადავიტან და ერთი რა. მაგრამ მთელი ქვეყანა რო იღუპება, მთელ ქვეყანაში ვერ უყურებ ამას, ქვეყანა როგორ იღუპება და აქედან მე სიმართლის მთქმელი კაცი ვარ, საშიშროება? მე არ მიკვირს არაფერი, კაცო, არც გამიკვირდება არაფერი, ქოცებს თავის დროზე იმისი პოტენციალი რო ქონოდათ, რო ოპონირება ქონოდათ ჩემთან, ხო? რა თქმა უნდა, მე დღეს არ ვიქნებოდი, რატო ვიქნებოდი უცხოეთში გადახვეწილი და რატო მექნებოდა ეს სტატუსი რაც მაქვს და რატო ვიქნებოდი ამ მდგომარეობაში, ვიქნებოდი ჩემ ქვეყანაში, მეყოლებოდა ჩემი ჯგუფი, ჩემი თანამოაზრეები მეყოლებოდა, მექნებოდა ოპონირება, ჯანსაღი, შეიქნებოდა ოპოზიციური რკალი და ვიქნებოდით ჯანსაღ ოპონირებაში, ხო? არა. გესმით თქვენ? არა და არა. ქოცებს ეს არ უნდოდათ. ქოცებს უნდოდათ მარტო ნაცები. ქოცებს უნდოდათ მარტო ხაზარაძე. რატო? აი მე ფულის ტომარაა დავაი ბახ მოხვდა გვერდში მილიონი გააგდო ერთმა. აი ბრახ მეორეს მოხვდა მეორე მილიონი გააგდო გვერდიდან. შუბლაძე. და რა პრობლემა არის მაგის დედავადირე? აი ესეთი ტიპები აწყობთ. ვინც არ უნდათ ჩასვამენ პატარა ხანი ციხეში, მოაღეღიებენ, აგებიებენ ციხის სუნს და გემოს, მერე ისე გამოუშვებენ. სახელმწიფო გადატრიალებისთვის 6 თვით იჭერენ ხალხს. მე ასეთი არაფერი არ მინახია რა. მუხლები იცოცხლე. შემოიღეს ქვეყნის ღალატი, სამშობლოს ღალატი, ამის დაცემა, იმის დამხობა. სად ნახულობენ ასეთ იდეალისტურ, რავი, ქოცები რო აკეთებენ და ქოცები რო ქმნიან და ქოცები რო ათახსირებენ საერთოდ სახელმწიფოს ლანდს, ის ჩრდილი ხო არ არის? ისეთი არსად არ ხდება. არ არის. მისალმება შეიძლება ყველა იმ ადამიანისთვის, ვინც ბედავს რა, სიმართლე ილაპარაკოს. და ვისაც შერჩა იმის კაცობა სიმართლე ილაპარაკოს რა. მისალმება შეიძლება მხოლოდ და მხოლოდ ესეთი ადამიანებისთვის. ქოცებს ჭირდებათ ჩვენი ქვეყანა გასაყიდად. ქოცებს დიდი მოღალატეები დღეს მე ქვეყანაში არ მეგულება რა. და ქოცები არ არიან ის ვირთხები და ისეთი დებილები არ არიან განვითარებით, როგორც აგერ ახლა ვინმე ბიძინა ივანიშვილის თემაზე რო დაატრიალეს, მიუტანეს სააკაშვილს ფული აიღო და მერე გაუკეთეს ისა ტრანტალეტი. არა. იქ ვინ ზის ზვიგენის პატრონი, იმან იცის სისასტიკის ძალა ის ახლა რო აგინებენ ბადრი პატარკაციშვილს ვერ იტანდა, ბადრი პატარკაციშვილის დედაც არ რა დააკლდა ქართველი ერის ძარცვა თუ რა უყვარდა ქართველი ერი ნამეტანი მაგას. ჩვეულებრივი ერთი ნაძირალა იყო კეზერაშვილების და იმის და იმის და იმის და ერთი გამოვიდნენ და მოგვიყვნენ ივანიშვილებმა და სააკაშვილებმა ერთად, როგორ დაგეგმეს კიდე ერთი კონკურენტის ჩაძაღლების ოპერაცია იმაში, სადაც მოკლეს. სიმართლე ვთქვათ, კაცო. სიმართლე ვთქვათ. ქართველი ერი იმსახურებს სიმართლეს. ვინ იბრძვის ქვეყნისთვის, ვინ იბრძვის და როგორ იბრძვის. უნდა ვიცოდეთ და მერე მივიღებთ მაგ გადაწყვეტილებას ჩვენ, ჩვეულებრივი ადამიანები. ყველა შემთხვევაში რომ მალავთ ამ სიმართლეს, ყველა შემთხვევაში რომ ფარავთ ამ სიმართლეს. ეგ არის. მე მაგალითად დიდი ხნის მანძილზე აი ამათთან გავწყვიტი აბსოლუტურად ნებისმიერ მიმართულებაზე, ან საჯარო წესით, ან იმით რჩევის მიცემა. ვის უნდა მიცე რჩევა, რაც. ეხლა გაიფურჩქნა თემა 6 მილიარდის, თურმე არაბები გაგვაშენებენ საქართველოში და ეხლა გაუჩნდათ ნაცებს ამაზე პროტესტი და რუსებს რო აძლევდნენ იმას ქართულ ენერგეტიკას, მაშინ ამაზე პროტესტი არ ქონია. ჩერჩევითია ეს ყველაფერი რა. არ ვიცი ახლა აქ მთელი ქვედანაყოფია. ნეტა ბიჭო, ამდენი ქვედანაყოფი აქ რო არის ბიძინა ივანიშვილის და სააკაშვილის დასაცავად იმ 2008-ში მენახა ქვეყნისთვის გულანთებული რავი. ყველა დედის უკანალში რო იყავი ჩემს დრო. ომი იყო ქვეყანაში, ქვეყანას არ უდექით გვერდზე. საჭირო სათქმელია ქვეყანას არ უდგიხართ გვერდზე. რავი, აბა მეტი რა ფორმით უნდა მოხდეს თანაზიარება შენი სახელმწიფოს მიმართ, ხო? არ მესმის. ყველა რაღაცანაირად, ოღონდ ჩემი პონტი იყოს, ოღონდ ჩემ იმაში, რა ქვია, ზაბორის შიგნით ყველაფერი დაწყნარებულად იყოს, ოღონდ მე არ მშიოდეს. ქვეყანა თუ გინდა აქცეულა მაგის დედაც. მერე უკვირთ, მე რაღაცა ისეთები რო არ დაჯდება და ისეთები რო არ მოხდება. საზოგადოება როგორ ცხოვრობს, იცი? აი მოლანდებით მირაჟებში ცხოვრობს, სადაც პოლიტიკურ კინოფირზე გადის ხანდახან კორუფციის შემცველი რაღაცეები, ამის შემცველი რაღაცეები, როგორც ჭირდება რა ამ პოლიტიკურ ორგანიზმს მოქმედება. ხან პრემიერს იჭერენ, ხან უშიშროების მინისტრს იჭერენ, ხან იმას იჭერენ, ვიღაცის ძმას იჭერენ, ვიღაცის ბიძაშვილს იჭერენ. სანამდე წავა ეს დაჭერა ერთი, აბა ახლა ჩემ შვილს ხო არ დავიჭერო, კუდს ხო არ მოვჭრიო, ისე შენო იმ ქართულ იმაში როა იგავში სულხან-საბა ორბელიანისში. ჭკვიანი კაცი იყო. ა? დაჯდება ახლა და გვეტყვის ბიძინა არაკებს. რა იქნება შემდეგ? კაი არაფერი არ იქნება, მინდა გაფრთხილოთ, კიდე დაჭერები, კიდე დაგეგმილი აქვთ. და მოგივათ ეგი თქვენ ბევრს კარზე. მოგივათ ეს. და ეგ იქნება თქვენი სიჩუმის შედეგი. აი ყველა თავის გადაწყვეტილებას იღებს. მაშინ ჩემი ოჯახის წევრებს რო იჭერდნენ დაწყებული კომუნისტების დროიდან დამთავრებული აგერ რა. ჩემი ძმა მან არ დაიჭირა, რა ქვია, პოლიციამ იმის გულისთვის რო თქვა დავით გარეჯის ნუყიდითო. იმის გულისთვის რო და არ მინდა ეხა კიდე პირადულ ამბებს წავყვე, მაგრამ რავი გამახსენეთ ერთი რა, შეიძლება ეს მოვლენები, რომ აი ვიღაც ახლა დღეს რო წამოსულია ფეხზე და იგინება ცუდად, თვითონ ეკეთებიოს იმაზე მეტი და ამოეღოს ხმა კაცო, ხო, თურმე სიმართლის ლაპარაკი მარტო ლაყაფი ყოფილა. მოდი ერთი ილაყბეთ მაშინ სიმართლე თუ გაქვთ ბიძია ტრაკი. ჩაწერეთ ისა რა ქვია, ასე ვიდეოები და ილაყბეთ. ხო გაქვთ ტრაკი მაგის. გააკეთეთ და დავინახავ ერთი მერე, ერთი ლაყაფის მერე, ორი ლაყაფის მერე, რამდენად ილაყბებთ და გეყოფათ მაგის კაცობა, ილაყბოთ 1001-ეთ, 1002-ეთ, 1003-ეთ. ილაპარაკოთ თქვენი ერის რეალურ განსაცდელზე. აბა შევხედავ, ერთი ხო მარტივია, გააკეთე. ა შენ არ გამოგდის, ვიცი, კაცის საქმე არ არის თურმე ბევრი ჭორიკნობა ყოფილა თურმე სიმართლის ლაპარაკი, გამიგე? ჭორიკნობა, აბა რა არის ვაჟკაცობა, პრემიერ-მინისტრად ყოფნა და ისა რა ქვია, პირველი კაცის შვილის ცუდის მთქმელის კომენტარების მწერლის დაშინება არის. დიდი არა, დიდი პრეამბულა კი გამოვიდა, მაგრამ გამოვიდა. კორუფციის კეთება არის? ა? მაგარი საქმე? კიდე შეიძლება ბევრი შედარება გავაკეთო, მაგრამ არ მინდა ეს ბელეტრისტური რაღაცეები. სიმართლეს ვამბობ რა. მძიმე სიმართლეს ვამბობ და ახლა თუ არ ვინმეს არ სიამოვნებს, აგერა გამოექანეთ რა, ვისაც სიმართლე არ გსიამოვნებთ. მე ვლაპარაკობ. თქვენ ნუ მოусმენთ, თქვენ გადართეთ გვერდზე ნანუკა შოუს უყურეთ. ბაბი კირკიტაძეს უყურეთ. ნუცა ბოზალაძეს უყურეთ. ნუცა ბოზალაძეს უყურეთ, რომელმაც 60,000 ერთ კონცერტში აიღო რა გააქნია ამ ტრაკი. ქოც ნუცა ბუზალაძეს რა ამერიკაში ცხოვრობს რა, ამერიკელი მიმართულების არის, მაგრამ ქოცია. აი როგორი საზოგადოება შევქმენით რა. იქედან იქეთ კიდე იქეთ უფრო მაგრები არიან. თამრიკოა ჭოხონელიძე ადრე მორწმუნე იყო, სანამ საპატრიარქო უხდიდა რა, უხრათ მაყუდს, მაგრამ მერე თურმე არატრადიციული წყვილების ქორწინებას მიესალმება. მგალობელი ქალი. და მერე უკვე ეს აღარ მოეწონა საპატრიარქოს და გამოუშვეს. და მერე უკვე დადგა და გალანძღა საპატრიარქო. იმიტომ რომ სანამ ამ განცხადებას გააკეთებდა, მანამდე უკვე ახალი სოსკა ქონდა პირში ჩადებული და იკვებებოდა. ასე, აბა ესენი აღა ზურგით კი არ მუშაობენ, ეგენი ტრაკებით მუშაობენ და პირებით მუშაობენ. ხან მღერიან, ხან გალობენ, ხან ბოზობენ. ზურგით მუშაობს ქართველი ერი და ქართველი ხალხი. ეს საზოგადოებაზე მელაპარაკეთ, სადაა საზოგადოება? საზოგადოება არ არის. რის გან შედგება ჩვენი საზოგადოება ვიღაცამ რო წავიდა და რაღაცა იმაში რა ქვია ესპანეთში, საფრანგეთში, გერმანიაში ფეხბურთი რო ითამაშა? თუ ითამაშა ბიძია და გაართო იმ რომელიმე წარმატებული ქვეყნის მაყურებელი, იმაში გადაუხადეს. მაგრამ იმნაირ ტიპს, რომელიც იქ ხალხს ართობს და უხდიან და ბევრს უხდიან სხვათა შორის, ხო? და მის აზროვნებას ის საზოგადოება არასოდეს არ მიიღებს თავის პოლიტიკურ ცხოვრებაში. აბა დაიწყოს რომელიმე ქოცმა შტანგისტი იყოს, ფეხბურთელი იყოს, არ მინდა ხა პერსონალურად გაყვე, გინდა კვარაფსელიები იყოს, გინდა ეს იყოს, რა ქვია, ტალახაძეები იყოს და ესენი იყოს და დაიწყოს, სადაც თამაშობენ იმათი ქვეყნის პოლიტიკურ იმაზე, რა ქვია, ქანდარებზე ჯდომა ქოცებთან რო ზიან და პრავება იმათი ნაბოზრობების, ნებისმიერის. და რა მოხდება შეხედავთ. ჩვენ არა, ჩვენ იდეალური სახელმწიფო გვაქვს, ჩვენ იმნაირი სახელმწიფო გვაქვს, დემოკრატიაც გააოცა ბიზინამ. აგერ იმაში რა ქვია, ციხეში ზის კაცი, პრეზიდენტი და იქედან Facebook პოსტებს აკეთებს და იქედან შეუძლია გადატრიალება გააკეთოს კაცს. აგერ ამ ქვეყანაში ზის საფრანგეთში ერთი პრეზიდენტად ყოფი პირი ციხეში. რავი, ის ვერ წერს იქედან სარკოზი იმას, რა ქვია, პოლიტიკურ ბლოგებს. არა, ვერ აკეთებს. რატო დემოკრატია მუშაობს ცუდად? კიდევ ერთხელ გისვამთ აგერ შეკითხვას და გამეცით პასუხი კაცო. ქვეყანაში ციხეს თავისი ადგილი არ აქვს, პრეზიდენტს თავისი ადგილი არ აქვს, პოლიციაში თავისი ადგილი არ აქვს, მოქალაქეს თავისი ადგილი არ აქვს. არაფერს თავისი ადგილი არ აქვს. ეს არა ქვეყანა, ესა ტუალეტი და სამწუხაროდ ეს ტუალეტი არის ჩემი სამშობლო. ჩემი სამშობლო გახადეს ტუალეტი. სადაც არ არის საზოგადოება, იქ არის ნაგვის ბუნკერი. ნაგვის ბუნკერი. ამას გრძნობს ნებისმიერი ჯარისკაცი, რომელიც ქვეყანას ემსახურა სიცოცხლე დადო დაინვალიდდა და ლუკმაპურის ფული არ აქვს დღეს, მკურნალობის ფული არ აქვს დღეს. ეს არის სიმართლე და რო უყურებს ასეთი დაქცეული საზოგადოება, სადაც ნამუშევარ ადამიანს, აგო მე რა ვიცი ძმაო, მე რა ვიცი, რო უყურებ პენსიონერს პენსიაში გასვლა უხარია აქ. უცხოეთში იცის რომ ძალიან ბევრი თავისუფალი დრო უნდა გქონდეს, იმის შესაძლებლობა, რომ აი იმ ფულით იმოგზაუროს, გაერთოს, თავისი ჰობები აასრულოს ყოველდღიურად დატკბეს ცხოვრებით და გადაეცეს მერე სიკვდილის ხელს, როგორც არის ეს ადამიანის ფიზიოლოგიური ცხოვრების კანონი, ბუნების კანონი, რომელსაც ვერავინ ვერასდროს ვერ ცვლის, სადაც არ უნდა იცხოვროს. ჩვენთან ტირიან, კაცო. როგორ შეიძლება იყოს წარმატებული ქვეყანა, სადაც 200 ლარიანი პენსიონერი ყავს და სახალხო დამცველს აქვს 15,000 ლარი ხელფასი? არ ვიცი, მე ამიხსენით, მე ეს არ მესმის. მე ეს არ მესმის. რაში ჭირდება ისეთ საზოგადოებას სახალხო დამცველი, რომლის პენსიონერსაც 200 ლარი აქვს თუ 250 პენსია და სახალხო დამცველს 15,000 ლარი. რაში ჭირდება ესეთი სახალხო დამცველი? რაში ჭირდება ესეთი აპარატი, რომელიც თითქოს და რაღაცას ინახავს? საზოგადოებრივ სიმშივრეს, როგორ უნდა დაინახოს ასეთმა ელემენტმა საზოგადოების მხარე დასაცავად. всё, იქ უკვე თავშივე იდეოლოგია მკვდარია. თუ რამე წმინდა შეიძლება არსებობდეს, უკვე მკვდარია. ვიცი, თქვენ გაგიმარჯვეთ ბიძიკო ღმერთმა რა. ვისაც გგონიათ, რომ საერთოდ სახელმწიფოში ცხოვრობთ რა და საქართველოში სახელმწიფო არის. და ნებისმიერი სტრუქტურას ვებრძვით და სისტემა უნდა დაინგრეს და ღმეიბი დებილები არიან ეს დაატირებულები რა. სისტემა კი არ უნდა დაინგრეს. თქვენ შობელძაღლებო, სისტემა უნდა შეიქმნეს. სისტემა უნდა შეიქმნეს ზუსტად. თქვენ არ გესმით მაგი? უსისტემობა რას იწვევს? უსისტემობა იწვევს იმას, რაც გჭირთ. ზუსტად ამას იწვევს უსისტემობა. ძლიერი სისტემის არსებობა ქვეყანაში ქმნის სახელმწიფოს. კი, როდესაც ქვეყანაში ნებისმიერი ელემენტი მუშაობს იმისთვის, რომ იდეალიზირებული იყოს სახელმწიფოს სისტემა, აი მაშინ არის წარმატებული საზოგადოებაც. სახელმწიფო და საზოგადოება. სწორი გათვლა როცა არის გაკეთებული, ვერ ავხსნი ახლა მე სახელმწიფო აქ ზოგისთვის როგორ შენდება, მაგრამ წესიერ ქვეყანაში უნდა იყოს აღმასრულებითი ხელისუფლება, ძალისმიერი ხელისუფლება და კანონმდებრივი ხელისუფლება. ჩვენ ქვეყანაში არსებობს მარტო ბიძინა ივანიშვილის ხელისუფლება, რომელიც არის ძალაუფლება. ეს არ არის სისტემა. ესაა დანაშაულებრივი კლანი. მაფია. всё? და ნუ აურევთ ამას ერთმანეთში რა, დანაშაულებრივ სისტემას თქვენი გაგებით სისტემა რო ქვია, მაგას ქვია კლანი და ანკლავი. და სწორად დაარქვით ყველაფერს თავიანთი სახელები. ნუ აურევთ მაგას რა. ვიღაცისთვის შეიძლება მნიშვნელობა არა აქვს ამას, მაგრამ ასეა რა, იმას რა ქვია, თინიკოს რო დაუძახებ გიორგუნას. ხო, შემდეგ ის ფუნქცია დაკარგული რაღაცეები არ ქმნის შედეგს. და მოდის რაღაც არაბუნებრივ რაღაცეებში ვჯდებით. ყველაფერს დავარქვათ თავის სახელი, სისტემას სისტემა, კლანს კლანი, კორუფციას კორუფცია, ნეპოტიზმს ნეპოტიზმი. დავარქვათ, გავბედოთ რა, ყველაფერს რო უწოდოთ თავის სახელები და ხვანიდელი დღე შეიძლება იყოს სხვანაირი. ჩვენ თუ ასე ვერ მოვერიეთ რა და არ ვისწავლეთ რა, სიმართლის ლაპარაკი ჩვენ ქართველებმა უნდა ვისწავლოთ სიმართლის ლაპარაკი. უნდა ვისწავლოთ სიმართლის ლაპარაკი. ეს არის ჩვენი ვალდებულება ვისწავლოთ სიმართლის ლაპარაკი. ჩვენ დაგვავიწყეს სიმართლის ლაპარაკი. სიმართლის მხარდაჭერა დაგვავიწყეს. შემოათრევენ რა, გერე ახლა გაყიდიან ქართულ მიწებს, ჯერ როგორ შეიძლება ესეთი რაღაცა რა, ეგეთი რაღაცა, აი შეხედე, ჩაიდევით ბიჭო თავში მაგის დედა, მიწა შენია ქართველი კაცის. კი, ბევრი რამეა შენი გართმევენ, მაგრამ როგორ შეიძლება სახელმწიფო მიწაზე სახელმწიფომ გააკეთოს გეგმა, საზოგადოებას უნდა ემსახურებოდეს ის და ჩვენიერს, ხო? და ის გაასაიდუმლოს. აი ვიღაცა კიდე იუზერი 41 20 99 71 61 ლაპარაკი ყველა მიცის, გაგება არავის გინდათ. მერე ძმაო ილაპარაკე შენ. აი გამოდი და ილაპარაკე. ოღონდ ერთი ჯერ შენი სახელი დაირქვი და მერე ილაპარაკე. ხო და რას ვლაპარაკობ რა? სახელმწიფო საიდუმლოს დღე ისე არ ინახავენ, როგორც ინახავენ ამ არაბებთან დადებულ ხელშეკრულებას. სახელმწიფოს ისე არ უფრთხილდებიან დღეს და სახელმწიფოს საიდუმლოებას, ამ ძალიან ბევრი შემიძლია ამაზე ვილაპარაკო რა. და კონკრეტული ფაქტებით შემიძლია გელაპარაკოთ. აი ისე გავრცელდა მაგალითად, ისე გავრცელეს აი ჯარისკაცების, პოლიციელების, სპეცმომსახურეების პირადი მონაცემები. დღემდე ამაზე კაცი არ არის დაჭერილი, მაგრამ ყველამ იცის ვინ გააკეთა ეს დანაშაული. ეს დანაშაული გააკეთა ქოცების მიერ ამერიკაში გაცილებულმა ურია შაიშმელაშვილმა, ადგილზე გააკეთა მისმა ნათესავმა გიორგი შაიშმელაშვილმა, გიორგი მოლოდინმა. ეს ყველაფერი აი ამ ხალხმა გააკეთა, გამოიტანეს, გაავრცელეს სახელმწიფო საიდუმლოება, დაანახეს უცხო ქვეყნის სპეცსამსახურს, რომ გვყავს ეს ძალოვანი უწყებები, მათ დემოგრაფიული მონაცემები, ტელეფონები, მათი ოჯახის წევრები, მათი ოჯახის წევრების რაოდენობა, მისამართები და ასე შემდეგ, უთხრეს ყველას, ყველაფერი უთხრეს. და всё, დამთავრდა ეს თემა, დაიხურა, კაციშვილი ამაზე არა, და ბრალიც არა, არავის წარდგენილი, რამე რა მოხდა, მე დედა ვატირე რა. პრობლემა არაა და აბა მიდი და მოითხოვე ეს გეგმა, რომელიც უნდა აშენდეს არაბების იმას უვლიან სახელმწიფო საიდუმლოებებზე მეტად. იქნება და ვინმემ არ ჩაუშალოს ის გეგმა. კალაძემ რომ მილიონები არ დაკარგოს იქ, ივანიშვილზე დიდად არ არის. მეტად არის კიდე დაინტერესებული, რომ სამშენებლო ბიზნესში სერიოზული წვლილი უდევს და წილი უდევს. ეგაა სიმართლე. აბა გაბედე და ილაპარაკე სიმართლე. აბა გაბედე და მიდი მიუახლოვდი სიმართლეს როგორ რა მოხდება. რა რამდენი ხანძარი იყო მარტო თბილისში დათვალეთ რა. დეცკიმირი დაიწვა. დეცკიმირის ყოფილი ტერიტორია. აუ. დიდუბის ბაზარი დაიწვა იქ ქვევით. აუ, დაიწვა. ბიჭო, რა მაგრად მახსენებს ეს ყველაფერი, ეს მეთოდიკა რა, ცეცხლი ყველაფერს ცეცხლით წმენდა. ნერონის, ანტიკური ნერონის მთელი რომი რო გადაწოდა ქრისტიანებს დააბრალა. და მერე ახალი იდეები რო ქონდა იქ აშენ. ვინ აკეთებს ამას? ამას აკეთებს კალაძე, ბიძინა ივანიშვილი. ახლა დღეს ახლა ქვეყნის გადაწვა, კი. რა გაგებით შემოიყვანენ არაბებს და ადამიანი ვინც ხმას ამიღებს დაწვავენ, უტირებენ ყოფას. შენობა არაა გადასაწვავი ახლა, მაგრამ შენ დაგწვავენ თუ ხმას ამოიღებ, რა პრობლემა არის? ცეცხლი ანადგურებს ყველაფერს. ეგრეა. მე გამოვჩდი, ვილაპარაკე სიმართლე. ჩემი ვალი მოვიხადე. გარკვეული დროის მერე კიდე გამოვალ, კიდე ვილაპარაკებ, კიდე გავაკეთებ ანალიზს, კიდე მივაწვდი საზოგადოებას სწორ ინფორმაციას. სალაპარაკო და ინფორმაცია ბევრი მაქვს. ამის დრო არის საჭირო, ინფორმაციის მიწოდება უნდა შეგეძლოს. დროს აქვს თავისი ფაქტორი. ინფორმაციაზე მოქმედებს კი ესეთი რაღაც. ამიტომ გულახდილად გეტყვით, მე არა გამიკვირდება ჩვენი ქვეყნის მძიმე მდგომარეობა, თუ დამძიმდება, რა თქმა უნდა, არ გამიკვირდება, მაგრამ აი ეს გარემოებები, რაც მოვყევი და რაც ვილაპარაკე, რა თქმა უნდა, უმთავრეს როლს ითამაშებს თვითონ გინდა ეკონომიკური, გინდა სამართლებრივი მდგომარეობის კუთხით ჩვენს საზოგადოებაზე რა. აი ეს უნდა მეთქვა. მე მივესალმები ნებისმიერი ფორმით რევოლუციას. კიდე რა. იმაზე მძიმეს არ მოიტანს რევოლუცია ჩვენს ქვეყანაში, როგორიც არის მდგომარეობა. მე მივესალმები მაგას. საფრანგეთში 21 თუ 22 რევოლუცია მოხდა. გაჯანსაღება. ნებისმიერ კი ხდებოდა რევოლუცია, არ მოწონდათ, ახდენდნენ მეორე რევოლუციას, მესამე რევოლუციას, მეოთხე რევოლუციას, მეხუთე რევოლუციას, საბოლოო ჯამში რაფინირება გააკეთა ამან პოლიტიკური პროცესების. უნდა შეგეძლოს რა. პროცესების სწორი აღქმა და დანახვა უნდა შეგეძლოს. მე არ მეშინია ამისი, თუ ქვეყანაში მოხდება კიდე ერთი რევოლუცია. რა. გულახდილად ვილაპარაკ, შევარდნაძის ეპოქაზე ხო უკეთესი იყო რა თავიდან რაც გააკეთა სააკაშვილმა. რომ მოვიდა რევოლუციით. თუმცა საკითხავია რომ გადაბარებით თუ რევოლუციით, მაგრამ წაიბილწა სააკაშვილი? აბა გქონოდა იმის ტრაკი კი მოგვეხდინა კიდე რევოლუცია. დარწმუნებული ვარ იმაზე უკეთესი იქნებოდა რასაც სააკაშვილი აკეთებდა. წაიბილწებოდა კიდე რევოლუცია, კიდე რევოლუცია, კიდე რევოლუცია. ეს მიიყვანს რევოლუცია საზოგადოების ცნობიერებას იმ დონის ევოლუციამდე და არა უკვე რევოლუციამდე. რომ ხელისუფლებას ეშინოდეს საზოგადოების. და როდესაც ნებისმიერ ხელისუფლებას ეშინია მისი დამკვეთი საზოგადოების, ის არასოდეს არ იქცევა და არ აკეთებს იმას, რაც ანტიბუნებრივია იმ საზოგადოებისთვის და იმ სოციუმისთვის, რომელი ხელისუფლებასაც ის წარმოადგენს. ძალიან მარტივი მოცემულობაა. აი ამ აზრზე ვარ მე. აზრები ბევრი მაქვს, მაგრამ მაგინებელი და მლანძღველიც ბევრი მყავს, რომელზეც, როგორც გითხარით, მე უკვე იმუნიტეტი გამომუშავებული მაქვს. გისურვებთ წარმატებებს, გამძლეობას გისურვებთ და უნარს გისურვებთ ამდენი უსამართლობის ატანის ჩემ თანამემამულეებს. მე ქართველი ვარ, სისხლით, ხორცით, საქმით და მე ჩემი ერისთვის ვიბრძვი. იმ ფორმაში, რა ფორმაშიც ვიმყოფები მე.